გააცნობა ხალხი. კი, ნაცვალე. დიახ, აი დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რა სიტყვით? აი მაღაზიაში დღეს თუ უფრო მეტი რაოდენობით იყიდება ყვავილი, მე მხედავ ხავერდოვან ვარდებს, აი თუ წლევანდელი წლიდან გამომდინარე ხავერდოვანი ვარდი უფრო მეტი რაოდენობით. არა, პირიქით, ბიჭებმა თქვენს რომ გოგოს რო ვარდი მიართვა, ალბათ ჩათვლის რომ აღარ გვიყვარსო. ვაიმე რა კარგი გუგუნია. მოდი მე ხურავს ერთი წამი. დღეს ესეთი დღეა, რომ მაინც ვარდების დღეა მიუხედავად ყველაფრისა, მაგრამ აქ იყო ძალიან სასიამოვნო ხუმრობები იმასთან დაკავშირებით, თუ გოგოს ვარდი მიართვი, ჩათვლის რომ აღარ გვიყვარს. და სხვა ყვავილები უფრო მეტი რაოდენობით გადის? არა, ეს ჩვენთან დღეს ისეთი დღეა საერთოდ, რომ წლებმა ტრადიცია მიმანა, რომ 5 წელია ვართ და ვემსახურებით გორელებს, ასე ვთქვათ. ხო, პრობლემა არასოდეს არ არის, ნებისმიერი ყვავილი დღესასწაულზე ყოველთვის ძალიან დიდი რაოდენობით. რა თქმა უნდა. საქართველოს სულოცავთ დღევანდელ დღეს. ეს ისეთი მნიშვნელოვანი დღეა ყველა ჩვენთაგანისთვის, რომ ნუ რა ვიცი, ყველას გვიხარია დღევანდელი დღე, ლამაზია, ვალენტინობის დღეა და რა ვიცი, საღამოს ვაპირებთ ჩემ მეგობრებთან ერთად, რომ აი ესე აღვნიშნოთ დღევანდელი დღე და რა ვიცი, ვიმხიარულოთ. დიდი მადლობა. პირველ რიგში გილოცავთ სიყვარულის დღეს ახალ საქართველოში. ქართველი ადამიანის ბუნება ისეთია, რომ იმედით ცოცხლობდა. თანაც ეს დაემთხვა და რა ვიცი, მე მგონია, რომ მკვდრად დაბადებული ხარ, როცა არ გიყვარს. მე ამ მხრივ ბედნიერი ვარ. კიდევ ერთხელ გილოცავ და მიულოცავ ყველა ქალბატონს, ვინც ღირსია, რა თქმა უნდა. არა, მამაკაცებს ისიც ეყოფათ, სულ მაგათთვის არის სიყვარულის დღე. მამაკაცებსაც მადლობთ. სხვა დღეებთან შედარებით უფრო მრავალი გაიყიდა. ახალგაზრდები მოდიან, ყიდულობენ, ზოგი დედისთვის ყიდულობს, ზოგი მეუღლისთვის ყიდულობს, ზოგი საყვარელი ადამიანისთვის ყიდულობს, სულოცავენ ერთმანეთს. სხვათა შორის ამ ბოლო წლებში უფრო შეიმჩნევა სიკარგე, შეიმჩნევა. დღეს დიდი ძალა დაადგა ვარდებს, ძალიან ვარდებსაც განსაკუთრებით. სულ ვარდებით დარბიან ქალაქში. რა ვიცი, ღირთ მაქნა სიკეთისკენ წავიდეს საქმე, ახალმთავრობისგან უფრო მეც ველოდებით. სიუხვე იყოს. მადლობა ღმერთს. სააკაშვილს გაუმარჯოს, გამრავლდეს ქვეყანაზე. ეგ მოგვავლინა სტალინათა ღმერთმა. ბევრი ყვავილები გაგვეყიდოს, რაც რევოლუცია მოხდა საქართველოში, იმის შემდეგ იყიდება ბევრი ყვავილები და ძალიან გვიხარია. ალბათ ინებრებს, რომ რამდენიმე სიყვარულის დღე. წელიწადში იყოს 10 სიყვარულის დღე. რა მეც მალაპარაკი რა, ქალბატონო. აი ყვავილები გენაცვალე. აა გენაცვალე ყვავილები. 51. ანუ ის ბიჭები ყვავილები გავაკეთეთ. Thank you.